სამხატვრო აკადემიასთან არსებული სახელოსნო ლურჯი სუფრა საკუთარ ნამუშევრებს მილანის საშობაო გამოფენა გაყიდვაზე წარადგენს. რიგით მე-19 საერთაშორისო გამოფენა 29 ნოემბერს გაიხსნება. 10 დღის განმავლობაში ქართულ ლურჯ სუფრასთან ერთად წარმოდგენილი იქნება მინანქრისა და კერამიკის უძველესი ტექნოლოგიით შესრულებული ნამუშევრები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გამოვიყენოთ ყველა საერთაშორისო პლატფორმა იმისთვის, რომ ქართული კულტურა და ხელოვნება წარმოვაჩინოთ და ამიტომ მილანის მე-19 საერთაშორისო საშობაო გამოფენა გაყიდვაზე მიემგზავრება ლურჯი სუფრა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ის დიდ ინტერესს დაიმსახურებს. ჩვენ წავსდგებით ამ გამოფენაზე ტრადიციული ლურჯი სუფრების მოტივებით, რომელზეც შექმნილი არის როგორც სუფრები, ასევე ბატიკით შესრულებული თავშლები და მინანქარში შესრულებული ნიმუშები.